კრებულის პირველ და მეექვსე საჯარო სკოლების დაწყებითი კლასების მოსწავლეებს ნარჩენების მართვის მნიშვნელოვან საკითხებზე საინფორმაციო გაკვეთილი ჩაუტარდათ. არასამთავრობო ორგანიზაციის სპექტრის წარმომადგენელმა ელენე გამყლელიძემ მოსწავლეებთან ისეთ აქტუალურ თემებზე ისაუბრა, როგორიცაა ნარჩენები გარემოს დაბინძურების წყარო, ნარჩენები მართვის იერარქია, ნარჩენები როგორც სასარგებლო რესურსი და მათი გადამუშავება. ყურადღება გამახვიდა ნარჩენების დახარისხებულ შეგროვებაზე და ამ საქმეში ახალგაზრდების როლზე. მოსწავლეებთან ერთად საინფორმაციო გაკვეთილს მათი პედაგოგებიც ესწრებოდნენ. ყურად იყვნენ სპექტრის წარმომადგენლები ქუთაისიდან. ლექცია იყო ძალიან საინტერესო, ძალიან მრავალრიცხოვანი. ბავშვებმა დასვეს სხვადასხვა საინტერესო კითხვები, მიიღეს საინტერესო პასუხები და მადლობას უხდით ამ საინტერესო ლექციისათვის. მოწვეულს სტუმრებს. არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან ტყებულის პირველ და მეექვსე საჯარო სკოლების მოსწავლეებთან ეს მეორე საინფორმაციო შეხვედრა იყო. პირველი შეხვედრა გასული წლის დეკემბერში გაიმართა სკოლის უფროს კლასელთათვის. შეხვედრების სკოლებში პროექტის ნარჩენების მართვის ხელშეწყობა ადგილობრივ დონეზე ფარგლებში იმართება, რომელსაც საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირი სპექტრი, ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი და ქვემო ქართლის საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრი ახორციელებენ. მე ვიმედოვებ, რომ გაკვეთილმა კარგად ჩაიარა და მოსწავლეები უკვე არიან იმაზე ორიენტირებული, რომ სასურველი არის მაკულატურის შეგროვება მოხდეს სკოლებში. მოსწავლეებმა თავისი ხელით ჩააგდეს ურნაში მაკულატურის ნარჩენები და განსაკუთრებულად მიხარია ის, რომ მათ იციან თუ მაკულატურა შეაგროვებენ, ეს რა დადებით ცვლილებებს გამოიწვევს, რომ გარემოში პლასტიკისა და ნარჩენების დაგროვება იწვევს გარემოს დაბინძურებას და აუცილებელია თითოეულმა ადამიანმა იზრუნოს გარემოს სიჯანსაღეზე და იზრუნოს იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ხე გადარჩეს, რათა მწვანე მცენარეები არიან ადამიანის ფილტვები. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს აღნიშნული პროექტის ფარგლებში ქალაქ ტყიბულის ტერიტორიაზე დაიდგა სპეციალური კონტეინერები პლასტმასის ნარჩენების შესაგროვებლად, ხოლო პირველ და მეექვსე საჯარო სკოლებში, ასევე ტყიბულის გამგეობის შენობაში განთავსდა სპეციალური კონტეინერები მაკულატურისათვის. ამ ეტაპზე ტყიბულში შექმნილია პირობები ორი სახის ნარჩენების, პლასტმასისა და მაკულატურის დახარისხებული შეგროვებისათვის.